დევნილთა საარსებო წყაროებით უზრუნველყოფის სააგენტო. ასე ქვია ახალ სამსახურს, რომელიც დევნილი და არადევნილი მოსახლეობის მომსახურებისთვის ოკუპირებული ტერიტორიებიდან იძულებით გადაადგილებულ პირთა განსახლების და ლტოლვილთა სამინისტროს ბაზაზე დაარსდა. მოქალაქეებმა, ვისაც ინფრასტრუქტურულ პროექტებში და მსუბუქ მრეწველობაში მონაწილეობის მიღება, ასევე მცირე და საშუალო ბიზნესის გაფართოება სურთ, დევნილთა სამინისტროს ან ტერიტორიულ ორგანოებს უნდა მიაკითხონ. დღესვე ცნობილი გახდა, რომ თბილისის ზღვის ტერიტორიაზე მთავრობა დევნილებისთვის ბინებს შეისყიდის. ბაზარში ამის იმას ვერ ვხედავ. სამაჩაბლოდან იძულებით გადაადგილებული მარინა ნოზაძე წლებია თავს მცირე მეწარმეობით ირჩენს. ნოზაძეს წეროვანის დევნილთა ჩასახლებიდან თბილისში ისნის ბაზარში სავაჭრო სიარული ყოველდღე უწევს. დევნილთა სამინისტროს ახალი ინიციატივის შესახებ ჯერ არაფერი იცის და შესაბამისად არც პროექტში მონაწილეობის მიღებას აპირებს. არ არის მუშაობა, რაც გვაქვს ისიც არ იყიდება და კიდე გაფართოებაზე ნამდვილად ზედმეტია ლაპარაკი. დევნილთა საარსებო წყაროებით უზრუნველყოფის სააგენტო, ასე ქვია ახალ სამსახურს, რომელიც დევნილი და არადევნილი მოსახლეობის მომსახურებისათვის შეიქმნა. სააგენტო ოკუპირებული ტერიტორიებიდან იძულებით გადაადგილებულ პირთა განსახლებისა და ლტოლვილთა სამინისტროს ბაზაზე დაარსდა. სააგენტოს პრეზენტაცია დღეს ექსპო ჯორჯიას საგამოფენო დარბაზში გაიმართა. ინფორმაცია იქნება გამოგრული ჩვენს ყველა ოფისში, ამას დავარიგებთ ყველა კომპაქტური ჩასახლების ცენტრებში. ზუსტად როგორ შეუძლიათ მოგმართონ, რა შეგვიძლია გავაკეთოთ ჩვენ, თქვათ, განაცხადის შევსება როგორ უნდა მოხდეს, ჩვენ დავეხმარებით ბიზნეს პროექტების შედგენაში, როცა ამის საჭიროება იქნება. პროექტის მხარდამჭერები ევროკავშირი და საერთაშორისო ორგანიზაციები არიან. სააგენტოს საქმიანობის ძირითადი მიზანი კი დევნილთა სოციალურ-ეკონომიკური მდგომარეობის გაუმჯობესებაზე ზრუნვა იქნება. ახლად შექმნილ სააგენტოში განაცხადების მიღება უკვე დაწყებულია. იმ მოქალაქეებს, ვისაც ინფრასტრუქტურულ პროექტებში და მსუბუქ მრეწველობაში მონაწილეობის მიღება, ასევე მცირე და საშუალო ბიზნესის გაფართოება სურთ, დევნილთა სამინისტროს ან ტერიტორიულ ორგანოებს უნდა მიაკითხონ. ჩვენ ყველა განაცხადს აბსოლუტურად განვიხილავთ კომისიური წესით, შესაძლოა ყველანაირად იყოს ეს განხილული, დამუშავებული თუ არ არის პროექტი მზად დასამტკიცებლად ჩვენ ვაბრუნებთ ამ პროექტს, მათთან პროექტ მენეჯერები მუშაობენ პროექტის წარდგენებთან და ავტორებთან ერთად, მიყავთ ის იმ კონდიციამდე, როდესაც უკვე შეიძლება რეალურ პროექტის განხორციელებაზე საუბარი და შემდეგ უკვე დამტკიცდება. სოდარ სუბარის მოადგილე განმარტავს, რომ გრანტების რაოდენობა შეზღუდული არ არის, თუმცა არსებობს ერთი აუცილებელი პირობა. მეწარმე, რომელიც მცირე და საშუალო ბიზნესის გაფართოებისათვის დაფინანსებას მიიღებს, ვალდებული იქნება დევნილი მოსახლეობა დაასაქმოს. დევნილებს შეუძლიათ მოგვაწოდონ თავისი პროექტი არადევნილებს ასევე შეუძლიათ შემოიტანონ პროექტები თუ ის პროექტები გულისხმობს დევნილების დასაქმებას. პროექტში დევნილთა სამინისტროსთან ერთად ჩართულები არიან ენერგეტიკის, სოფლის მეურნეობის და ეკონომიკის სამინისტროები. პროექტის პრეზენტაციას დღეს მინისტრთა კაბინეტის წევრებიც ესწრებოდნენ. მნიშვნელოვანი ამ სააგენტოს შექმნა, რადგან ზუსტად ეს სააგენტო დაეხმარება ამ ადამიანებს ყოველდღიურ ცხოვრებაში, ინტეგრაციაში, სამუშაო ადგილების მოძიებაში, გადამზადებაში. ჩვენ თავის მხრივ, ჩვენი ენერგეტიკის სამინისტრო მთლიანად ჩვენი დარგი მზად არის თანამშრომლობისთვის. დღესვე ცნობილი გახდა, რომ თბილისის ზღვის ტერიტორიაზე ჩინური კომპანიის მიერ მშენებარე ოლიმპიურ ქალაქში მთავრობა დევნილებისათვის ბინებს შეისყიდის, სადაც 80-მდე დევნილი ოჯახი დასახლდება.